შეგიძლია ქალებს აი ეს მომწონდეთ? მე მომწონს, მე მომწონს. გესმის? მე მომწონს. მე მომწონს ჩემი. ჩემი ჩვენ, ჩემი გასაოცარი. ჩემი მაშინ. ამიღე და წამიღე. ოღონდ კვეთიდან არ მომიშოვო. ერთი ნაბიჯი არ გადამაგდეს. შეიძლება დარჩე. არა, წავიდე. არა, რატომ? მე მარტო წავალ. არა, ერთად წავიდე. არა, რატომ? არა, არ გეჩქარება არსა. ჯერ მე წავალ, მე შენ ჩამო. იგი ვარ დღეს და მორჩა. შენ ასე გინდა? არა, როგორ შენ გინდა? ერთად, ერთად. ერთ დღეს. შავიდე ერთად. ამბილიც რაღაც გამოთქვას მომყარი. დედრების ხიჟინი. აჰ, დედრების ხიჟინი, ეს ინტერესო. გამომადგება. გამოგადგება, გამოგადგება. აჰა, აჰა. ო, მოჭი, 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 მოჭი. მოჭი, მოჭი, ხეთ როგორ გიშდები, როგორ წერ, როგორ გიშდები, როგორ წერ. ხო, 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 ამას, ამაზე. აი, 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 დედრების. ო, და. Эй! Эй! Эй, дедребис! Эй! Дедребис! Со! Ah, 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 ah,